上我的网址 laptop 有没有提供 play shoes？ 这个网址 laptop 的上一个进来的加麦提示。还是我们要开始的，刚刚我先了。Così da un cuore ad altri. Deve andare per andare in pam pam pam. Oh, grazie. البته این اصلا کامو است را خواهر نمه حالا اما سیه تریگری حالا البات سیه تریگری اینجا زیویت ها زیه تریگری مدرم Ah, tak kena. Saya juga tak tahu kalau dah sempat kau. Guys, asyik lepas ikan. Guys, my wish for it either us. Never saw this stuff. You do, huh? Так. Patroni Tasha Baik, ay mana Ah, şeyle baik Untuk bunda avide kada avide imaze Kaza avide avide onda Evet Thank you.
მოიხსენა მათი მოცემული მოცემული მგონი მიუხვდა მგონი რაღაცას მიუხვდი ბატუ გაამართლებს ვაში მოვიშორვა ხოლმე ოშორდი მაინდა აუ რა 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 შენი გა გაიჭედა იქ და მოტყან ანუ ვიტყვით რა აღარ მგონი რა სხვა გამოსავალს ვერ ხედავია ესე აუდიო ხარ ასე და ეგარი ეს ა სეივი რატო არა გასა სეივი მინდა შენი დედის წა Кайда. დაბლ ჩემპიონ უნდა გააკეთო მაგით და აა სეივს რატო არ მაძლევსო? აх, იმენა Save my comments, right? ახლა აღარ ხდება უკვე.
ვერ ვამბანან დიდი ვამბანან დიდი ვამბანან ახ ტი შენი რა მაგრამ და ხდება რა ხდება ბიჭო აკეთებ დაბლ ჯამს რა ა ტრაკა საქმე მეც დაიწყო ის რა ძელდა იყო აშკარად ხო მაგრამ ჯო გამოდი ახლა ხა აი სეივი არ უნდა იყოს რა ა, კაია. აუ, რა ტროლი თამაშია ეს. კარგი, მაგრამ ო დაბლ ჯამზე მეგონა აკეთებ და ამ რაღაცას, მაგრამ როგორ ჩანს არა. ვერ გავიგე. აა გონი აა შენი ტროლი ოხ არა ეს აშკარად მოიგო იმას აა შეიძლება თავზე რო გადავული ფაში და ვიდა რა ხდებოდა მაგრამ ჯო ხოდა როდის რო გავწდები მაშინ მეხდა რა მე გავიგე დაბლ ჯამპის დროს მგონი აკეთებს მაგრამ რა აქ რო ტრიალდება მაშინ აკეთებს აი ხან მიდის აკეთებს ხან რომ მოტრიალდება მაშინაკეთებს ვერ მოიწევს რა
რავი რა მომხდა ახლა? ას შეიძლება გავასწრო მაგრამ აა Yes. Castlevania. Ach, du schaust ja was du. Шауцием миксер игра. А უკვე ერები მეშლება ახლა რა. მე რამდენეთო? ერთსაც და კიდე გაიქიშა. ჩემ თავზე პასუხს არ ვაგებ. არ ჩანს თუ კიდე რამე არ გააკეთა მოვიდა და რაღაც მე 15 ის არ გამოხდა იქიდან.
აი რა როგორ უნდა ჩავიდე იქ ზევიდან ქვიდან არა ასე არ მაქვს სარი და როა იმას რომ ჩავიდე დინა ნა შენ დაცა მოვთან ბელი